გამარჯობათ მეგობრებო, არქის გამომწერებო, კარგო ხალხო. მინდა ისევ გავაგრძელოთ ისეთი ვიდეობის გადაღებაც. თუმცა იარაღის განხილვა ისევ იქნება ჩვეულებრივი, თუ ვინმე იარაღი აქვს მოგვაწოდეთ. ჩვენ ამებს რო ვიღებთ, ეგ არ ნიშნავს, რომ იარაღი არ გვაქვს და არ გვაწვდიან. გვაწვდიან, მაგრამ უფრო სახალისო შეიძლება გავხადოთ ეს არხი. ისევ ჰადსან ესკორტი მაქვს, აი ესეთი თოფი. ჩემი თოფია და გადავწვიტე ესეთი რამე გავაკეთო, ეს არის საპონი. დავი, ყველაზე იაფიანი საპონი ვიყიდეთ რა. და აი ეგეთ მოდით გაჩვენოთ რას ვაპირებთ. აი აქ ჩამოვკიდებ მე საპნებს, სკოჩით გადავაბა. და ვესვრი. შიგინ ტყეში უკან ნახეთ, უკან ისეთი რამე არა თქვა, ხედავთ რამხელა ამაღლებაა. აქ ტყვია არსა დარწავა, ეგ დიდი ბორცვის წინა ვდგევართ. ასე რომ თუ ესეთ რამეს გადაწყვიტავ, სადმე ისვოლთ ბუნებაში, დარწმუნდით, რომ წინ არის ისეთი ზღუდე, რაც ტყვია ვერ გადავა და ვერ მოულის და ვერაფერს ვერ იზამს ტყვია, ზუსტად გეცუდინებათ სად ისვრით, თან წამოდის გავაკეთოთ და უსაფრთხოება დაიცავით პირველ რიგში რა. თორე რა უბედურად, აჰა, აი ეხლა მე ამას გადავაკრავ, ეს დავდებ და მედია დაიჭეს რა. მანამდე შეგიძლია თქვათ, რომ რამდენ ცალ საპონს გახვრიტავს. დაწერეთ. 22 ლერი უნდა ვესროლო. აი, ეს. აჰა. ეს кай ცხოვრება რო იყოს, ამას უნდა სპეციალური. არი ეგეთი პალესტიკურ გელს ეძახიან. გელი ჰელი რა ვიცი. ანუ ის кай არა, რამდენჯერაც გინდა ტყვია გაარტყათ, მე შეგიძლიათ მოხარშოთ გადაადნო და ისე და. რახან ჩვენ ეგეთი ამარ სპონსორი არ აყავს რა. ანუ თქვენ მოგეხსენებათ, ორი არხი გვაქვს. ერთ არხზე სპონსორები ყავს და ამ არხზე არანაირი სპონსორი არ ყავს, ასე რომ პირდაპირ მარტო ჩვენი ძალებით კაციშვილი არ გვეხმარება ამ ვიდეობის გადაღებაში. არც ერთი არაღის მაკა ის რა ქვია მაღაზია ჩვენ გამოგვეხმაურ რა, თუ რა ვიცი რა. აა ესეთი რაღაც უნდა გავაკეთო. იმედი არ დაიშლება რა. ესე. გვიწევს ჩვენი ძალებით ამეების გაკეთება. და რა არის, იტყვია რომ მოხდება. არც გაიფანტება. თუ რიკოშეტი აიღო, ხო ჯანდაბას აიღო რა. კიდე ერთხელ ვიტყვი, ტყვია ვესად ვესავა. მთელი ამის ბუღამი ის არის, რომ მე უნდა გავარტყა შუა, შემოიტანე. აი ესეთი რაღაცა გაკეთდა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. მე ვიძახი რომ წესით თუნამუსი აქ 12-ები უნდა გახვიდოს რა. აი ესე ჩამოგიდებ ტოკით. ეხლა მე ამას ავაწყობ ამ კონსტრუქციას. ხო და ჩამოკიდო და დავკრათ.
მოკლედ ტყვი არის აი ესეთი კლასიკური. ეს არის მიზანში სასწორად. საპნები ჩამოკიდე აი ეს თოკით. ერთი კამერა აქ დავაყენე. რო აი მას უყურებდეს რა. ხლა ესო მოხდება, გაქანავდება, არ ამგონია რომ გადაიხსნას, გადმოიხსნას, მაგრამ კიდევ ეტყვის 3, 6, 9, 12 საპონია. გლიჯო 12 საპონს და აი ეს 20 ტყვიას ავიღებ, იმიტომ რომ შეიძლება ეშმაკი დააჯდეს ლულას და ან ავასინო რაღაცა მოხდეს. ტიბეში ჩავიდებ. ნუ რავი, ალბათ ერთი 10 მეტრია. აი ცოტა დაბლიდან ვისული. აი ეს. აი ესე ვისული. მანამდე არ დაგეზაროთ რა, რომ ზოგი არ იწერთ ხოლმე არხს და გამოიწერეთ რა, ჩვენთვისაც კაია, თქვენთვისაც კაი იქნება. იქნებ მე ის გამოგვიჩდეს, რა ქვია, სპონსორი. აა. გადავტენე. აბა ვნახოთ, მანვის მეორე კამერა ჩართულია. რო გაიცვით, ნახეთ რომ არ არის მჭიჭი, ტყვი არ ადევს შიგნით, ჩაიხედეთ, დასრულდეთ და წავიდეთ, ნახოთ. აი აქ მოხვდა, აი. და აბა ნახოთ უკან. ვერ გამოხვრიტა. აჰა. კაი, ახლა მე ამას დავშლი. ბატონოვანო თოფი გამომორთვი. ამას ახლა დავშლი მე. ახლა ამას ჩავჭრი რა, მის ნერვები არ ამაკ და ვნახოთ რამდენი ცალი საპონი გახვრიტა. აი. აა, აბა ვის ამდენი ფიქოთ. ამდენი გახვიდა. აი, ეგ არის შემავალი. გვერდზე გადავხსნა და ვა, ხე დავწერათ ალი წასული. აქვია სადღაც გაჭხელილი აი ტყვია. მოიცა. მოგე ჯერ წინები ამოიღო რა. აქ გამოსულია, აქ მოხვედრი. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8 ცალში გაიარა. 9, 10 გახვრიტა. და ე თვითონ ტყვი არა იქნა, მაგის დედაოტი. ნუ თუ ისე გაიარო პარკიდან გამოვარდა. აი, ბოლო საპონი, მე-11 საპონი ესე აქ ჩახვრეტილი. და პარკი რო არა გახვრეტილი. ალბათ ისე ჩაოა, რომ პარკი ვერ დააზიანა და გარეთ გამოვარდა ტყვია. ანუ აი შეხედეთ. ნუ ეს არ არის გახვრეტილი. 1 გახვრიტა, 2 გახვრიტა. აი ესე დავალაგე პროჩანდეს.
მისი. ესე, ესე, ესე და აი მე-11 რიკოშეტი აქვს წაღებული, აი ესე აქვს ჩათრილი. აი აქ, აი. ანუ აი ხედავ უყურე. აი ესე იყო ბოლო ტყვია რა, აქ მოხვდა. და აი ეკენან გამოთალა და მაინც გარეთ გამოვარდა. ნუ წარმოიდგინეთ რა, რომ ნუ ამას საერთოდ ვერ შეეხო რა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. 10 ნაღდი გახვრით და მე-11 აი ესე დააზიანა და მე-12-ს არ შეეხო. აქედან დასკვნა რომ ყვია საპონში პირდაპირ არ მოძრაობდა რა, ცერაც აიღო, მე უკვე რიკოშეტი გააკეთა და მე ვფიქრობ ესო დიდი ყოფილიყო, მე-12-ესაც გახვრიტავდა ალბათ რა. შეხედეთ ახლა მოიტანე კიდევ, ანუ პირველი ტყვია აი ეგ აქ მოხვედრილი და რასუფთათაა გახვრეტილი. ეს უკვე ხედავთ რა მხელაზეა. შიგინთ უკვე საპნებში მოძრაობის დროს ტყვია ანუ შეიცვალა მიმართულება, წვეთ აღარ წავიდა, უკვე ცერა წავიდა და უკვე გვერდილად გასრიალდა რა ტყვია. ნახეთ როგორია, აი აქედან აქ უკვე დახრა დაწყებულია, აქედან დახრა მერე ესა. ამის შემდეგ არის. აი. და სულ ბოლოს უკვე აი ამ ის ნახეთ უკვე გვერდზე დაჭრილია, გეგონებათ ამესკა დარტყმულია. გვერდით მისრელებდა უკვე ტყვია. და ყველა ვარიანტში შეიძლება რომ დიდი ყოფილიყო მე-12-ემდეს მისულიყო, მაგრამ შიგნით უკვე საპნებში ტყვია თავისი მდგომარეობა, ესე იგი პირდაპირ აღარ მიფრინავდა, მიფრინავდა ცერად. იმიტომ რომ შეხედეთ აი ბოლოს უკვე ცოტა ტყვია ჯიბეში მიდევს, ამოვიღებ და თავი დავაზომოთ და გაჩვენებთ რანაირი გამოვიდა რა. ნუ ის ტყვია შემინახია, აი მოდი ახლა. ანუ შეხედეთ აი ეს ხო ტყვია, აი ესე მიფრინავდა უკვე აი ბოლოს. ну мне принадо როგორ რა მოძრაობდა უკვე ეს ესე ყლად გაჭრა თავი ნახო სწორე მოხდა რა ბოროტყია რიკოშეტი და მე აი ესე ამის მაგეთ უკვე ესეთი ესე მდგომარეობა შეყო და აქედან გამოვარდა მოკლედ მე მაინც ჩავთვლი რომ კიდე რო დიდი ყოფილიყო მე-12 წესით ну თუ არ გახვრიტავდა შიგინ ღრმად შეერჭოვა და მაინც რა საკმაოდ ძლიერი ტყვია, წარმოიდგინეთ ეს ხორცზე მყარი ნივთიერებაა რა, თვითონ საპონი. ო ადამიანს მოხდის სანამ ცხოვრს რას უძავს. სულ არის ფიქრობთ პატარა ტყვია და რაღაც. არაფერი პატარა არ არის. მოგედ ამით მეგობრებო, გამოგემშთობებით, ეს იყო ჰაცან ესკორტი 22 ელერი. აი ესე საპნის წინააღმდეგ. კიდე გადავიღებთ ესეთ ვიდეოს, მინდა რომ კონსერვებს ესულო შემდეგ და ნახოთ რამდენს გახვრიტავს. კარგად ზრუნდებოდეთ შემდეგ ვიდეონდე.